თელავში ეროვნული გვარდიის მე-20 ტერიტორიული თავდაცვის ბრიგადაში სკოლის მოსწავლეებისთვის პროექტის ერთი დღე ჯარში ფარგლებში ღია კარის დღე მოეწყო. სამხედრო ქვედანაყოფს გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ არაშენ და საჯარო სკოლის მოსწავლეები სტუმრობდნენ. ახალგაზრდები ჯარისკაცების ყოველდღიურობას გაეცნენ. მათ დაათვალიერებინეს სამხედრო ბაზის ინფრასტრუქტურა, ყაზარმები, ლაზარეთი, სპორტული დარბაზი, ბაზის ტერიტორიაზე არსებული სამხედრო ტექნიკა და შეიარაღება, ასევე კრიზისებზე რეაგირების აღჭურვილობა. თავდაცვის ძალების სამხედრო ბაზებზე სკოლის მოსწავლეებისთვის რეგულარულად ხორციელდება ასეთი სახის შეხვედრები, რაც ახალგაზრდა თაობაში ჯარის პოპულარიზაციას და თავდაცვის ძალებისადმი ცნობიერების ამაღლებას ისახავს მიზნად. შევეცადეთ მათთვის სასურველ ყველა კითხვაზე გაგვეცა პასუხი. ასევე მივაწოდეთ ინფორმაცია ეროვნული გვარდიის ერთ-ერთი წარმატებული პროექტის ტერიტორიული რეზერვის შესახებ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ თავდაცვის ძალების სამხედრო ბაზებზე რეგულარულად ხორციელდება